ხანია ეს პლანეტარიუმი იყო დაკეტი მდგომარეობაში და წელს გადავწყვიტეთ რომ ავამუშაოთ ხელახლა. ამიტომ ტარდებოდა გარკვეული შეკეთებითი სამუშაოები და სათანადოდ ვალაგებდით კიდევაც და ერთ-ერთმა ჩვენმა თანამშრომელმა აღმოაჩინა ყუთში ჩაიხედა შემთხვევით და დაინახა რომ არის ხელკუმბარის მსგავსი ნივთი. ევაკუაცია არ დაგვჭირდა, იმიტომ რომ რაღაც ამის საჭიროება არ იყო არანაირად. ალბათ ეს ყველაფერი დარჩენილი არის სამოქალაქო ომის პერიოდიდან, როდესაც თვითონ ამ შენობაში იყვნენ საჯარისო ფორმირებები.